მებრძოლებს და გაბისონია. ველოდებით ახლა ახლა გაბისონიას გამოსვლას, პირველი გამოდის ის. Ура, да, гадачки, сейчас. Да, здесь чатардеба кикбоксингის წესებით. А 70 სანტიმეტრია ბეკას სიმაღლე და ლევან ხადაია 28 სპორტმენი გახლავთ 160 სანტიმეტრი. Такмо танморчили, მაგრამ ძალიან სტრაფი სპორტსმენები არიან. კი, კი და იმის მიუხედავად რომ სულ რაღაც 18 წელს საკმაოდ საშიში პიროვნებაა თავის ფეროში. ახო. უსურო წარმატება, ორივე სიმეთე ძალიან საინტერესო თანახაობრივი ბრძოლა იქნება. წინა ბრძოლის გამოსწლება მოგცა მაგის იმედი რომ მომდენო ჩვენი მომდენო ბრძოლები უკვე შეჯერობით სული ბრძოლა არ ყოფილა. სული ბრძოლა არ ყოფილა. რომელიც არ გამართა იმაზე კომენტარს ვერ გავაკეთებ, მაგრამ თუმცა ვახეთ ორი ზოგიერთი თვლის რომ ყველა საუკეთესო ბრძოლა ისე რომ არ შედგა. ამიტომ ყველა სხვა თავის დამოკიდებულება აქვს. კიდევ ერთხელ შევახსენო ჩვენ მაყურებელს რომ ტელეზგონისება იმართება ქალთა ძალადობის წინააღმდეგ. ჩვენც უერთდებით ამ ლოზუნგს და ემიჩნებით ყველანაირ ძალადობას და ის ძალადობა ყოველ წესების დაცვით ბინგზე. ეს არის სპორტის სახეობა. ამის გარეთ ყველანაირი ძალადობა უნდა იყოს დაგმობილი ყველა ადამიანის მიმართ. რომელიც შექმნილია ძალისმიერ სპორტსმენების ირგვლივ ასეთი გონიძებების მეშვეობით ჩვენც უნდა დავანგრიოთ და უნდა მივიტანოთ ქართულ საზოგადოებამდე ის ინფორმაცია რომ პირიქით ამ შემთხვევაში მებრძოლები ყოველთვის არიან 99% შემთხვევაში არიან მშვიდობიანები და არანაირი აგრესია მათში არ დევს. ეს გამომდინარე იქიდან რომ ყველაზე მინიმუმ ის რომ უბრალოდ დაბაშტოებ იმ აგრესიას რაც შეიძლება დღის განმავლობაში გამოდის და სხვა რაღაცებს აღარც ხჩება ენერგია და არც სურვილი. მერე ხედავთ ბეხა გაბისონია გამოვიდა რინგზე. შეიძლება ითქვას საკმაოდ დიდი მადლობა შინაურულად გძნობს კრეტკაში თავს, არ არის ეს მისთვის უცხო გარემო და ახლა ველოდებით ლევან ცხადაიას. ლევან ცხადაია! Every day. Don't smoke the scene. Ай, ზამაი საბრძოლო მუსიკალური ფონი არ არის შერჩეული, მაგრამ ხო, ეს უფრო ინგლისურია. დაშოზია, კი. ზოგი მოცარტის სიტყვების გასაგებია. რა დიდი მნიშვნელობა აქვს სწორად შერჩევას, აი ამ მუსიკალური გაფორმებში. რთული სათქმელია, ეს ნებზოს უნდა შეარჩოს უნდა გადაწყდეს რა არის მისთვის. იმ ემოციების მონტანი და მოტივაცია მონტანი თორათ და ემოციებით თუმცა მოტივაცია მუსიკამდე უნდა მოგივიდეს და ის ემოციებიც მუსიკამდე. უბრალოდ ეს ის ფონია რომ ყველა დეტალს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ყველაფერი უნდა იყოს მორგებული ნებზოლზე. შენზე რომ მაქსიმალურად კომფორტულად გამოხვიდე პეტკამდე და ნუ მე უკვე იმედია ამ გაწყობას გადაიტან რინგზე. ჩვენ დარწმუნებული შეგვიძლია ვთქვა და ასეც არის მეგობრებო, როცა მებრძოლი გამოდის кейჯში, ეს არის მისი საღამო, ეს უნდა იყოს მისთვის როგორც დღესასწაული და არა როგორც რაღაც განსაკუთრებული შემთხვევა, ეს არის მისთვის დღესასწაული და იმ თავისი უნარების და ტექნიკის გამოცდა, რომელსაც მთელი ცხოვრება ამუშავებს და მთელი ცხოვრება ამისკენ მიდის. ამიტომ ეს არ უნდა იყოს მებრძოლის თუ ჩვენ ხედავთ ახლა ზუსტად ლევანი იმ განწყობითაა, თქვენ ხიარულადაც გამოვიდა ცეკვავს და ეს უკვე იყოს დღესასწაული, არა მხოლოდ ჩვენთვის საზოგადოების უცხოს უყურებ, არამედ მებრძოლებისთვისაც. და ასეც არის ამ შემთხვევაში შენ თუ ვერ მიიღეს სიამოვნება ძალიან რთულია რომ შედეგი იყოს მეორე წარმატებული შემთხვევა. რა თქმა უნდა, ეს სპორტი არის, სადაც რაღაცის გამო უნდა გახვიდე. ამ სპორტზე უნდა გახვიდე მხოლოდ იმიტომ, რომ შენ ქსიამოვნებს და ეს შენი ცხოვრების ნაწილი უნდა იყოს. ჩემპიონატის მეორე ბრძოლაში ერთმანეს დაუპირისპირდებიან ჩემგან მარჯვენა მხარეს ბეკა გაბისონია საქართველო. ასაკი 18 წელი. ზონა 47 კილოგრამი. სიმაღლე 170 სანტიმეტრი. ბეკა გაბისონია.
უფრო უფრო მეტი აბლოდის მეტებით გამხდოთ მე გოგო. ბედა გაბისონი არაცილებს თავს მის მოწინააღმდეგეს. როლებიც აი აქ ამოვლენ, ჩვენს და შეწარდგებიან. უყურებს ეგ პირდაპირ თვალებში და როგორ ჩანს. და რა შეხება ჩემგან ის ახალგაზრდა მებრძოლის შიმშილი, ბრძოლის და გამარჯვების შიმშილი მასში მოძღვებულად არის. ხოლო ლევან ცხადაია, ეხლა გამოაცხადა 28 წელი. ჩვენ მოწამყვანო 28 წლის მებრძოლი. გამოცდილია, არაერთი საერთაშორისო შეჯიბრი აქვს ჩატარებული, ერთადაც გვიბრძოლია რამდენიმე საერთაშორისო შეჯიბრზე და შეიძლება თამამ თქვა ის რომ ეს ბრძოლა იქნება ძალიან სანახაობრივი, ორივე მებრძოლი დატენილია გამარჯვებისთვის და დარწმუნებულია ყველაფერს გააკეთებენ იმისათვის რომ გამარჯვება მოიპოვონ. ვისაც ზალა ერთში შეუძლია მობრძანდეს და შეუერთდეს სპორტის ამსახეობას. აგჯობია შენი ემოციების გადმოტანა ყოველთვის. მოკლედ, ვიწყებთ მორიგ ძალიან საინტერესო ორთაბრძოლს, რიგით მეოთხე დაპირისპირება. ბექა გაბისონია 18 წლის და 28 წლის ლევან ცხადაია 57 კილოგრამ წონით კატეგორიაში. საჯი აცნობს წესებს, ყურადღებით მოუსმინეს და სულ რაღაც რამდენიმე წამი გვაშორებს ბრძოლის დაწყებამდე. მე მგონი ყველაფერი მზად არის უკვე. ასე რომ ბრძოლა იწყება. ალბათ ლევანის ტაქტიკა იქნება უფრო შემტევი, თუმცა ბექაც შემტევი მებრძოლია და ამ შემთხვევაში პირველი წამები ძალიან გადამწყვეტი იქნება ორივე მებრძოლისთვის, რომელიც შეძლებს უპირატესობის მოპოვებას პირველი წამებიდანვე. ძალიან მნიშვნელოვანია ახლა ორივე მათგანისთვის აი ამ დროს რაუნდის ამ პერიოდში მოიპოვონ ის უპირატესობა, რომელიც შემდგომ რაუნდებში დაეხმარებათ. აი ხა ხედავთ, კარგად აიციო, ეფექტურად მოუხმია ფეხი და ლევანმაც აიცილა, თუმცა პასუხიც არ დააგვიანა, ხელით უპასუხა მარჯვენა გვერდით დარტყმით. ლევანი უტევს და ბექა ცდილობს ფეხებით აკონტროლოს დისტანცია ფეხის დარტყმებით, მას ეს საკმაოდ კარგად გამოდის. დაცვაში ლევანი ძალიან კარგია და კიდევ ერთხელ მოახერხა რამდენიმე დარტყმის აცილება. ო, აი ლევანმა ხა მგონი პირველი დარტყმა გავიდა. შეძლოდა ის თავის დისტანცია, რომელიც მას ჭირდება დარტყმის შეყენებად, შეამცირა და ახლოს მივიდა დაარტყა დარტყმა განახორციელა მარჯვენა ხელი, თუმცა ბექა ტოლს არ უდებს და ყველანაირად ცდილობს რომ თავის შორ დისტანციაზე იმუშაოს ფეხებით, ხოლო ლევანი ცდილობს ხელებით მიაყენოს ზიანი მის მებრძოლს, საკმაოდ წარმატებულად ახერხებს ამას. წესების მიხედვით 5 წამზე მეტი კლინჩი არ შეიძლება. ლევანი აგრესიულად უტევს, ალბათ მაინც გამოცდილება თავისას ამბობს და ახერხებს იმ გასაღების მოძებნას, რომელიც დამიჯერე ამ ახალგაზრდა პერსპექტიულ და გამარჯვებისადმი შეერ სპორტსმენს აუცილებლად ჭირდება. ერთი დარტყმა აიცილა ლევანმა, მაგრამ შემდეგ ძალიან კარგად დაარტყა წელში მას. და ემოციურად ბექა გაბისონია. ემოციურად უტევს უფრო ლევანი, ალბათ უნდა აკონტროლოს ახ თავისთავი, იმიტომ რომ ამ ემოციურობამ და ზედმეტად წინ გაქცევამ დარტყმებით შეიძლება ცუდი შედეგის მომტანი იყოს მისთვის. ხოლო ახლა ბექა ესე გადავიდა, ბექამ დაიკავა, ხო, ის აკონტროლებს იქო სიტუაციას, მაგრამ მძიმე დარტყმას მიაყენა ლევანს მარჯვენა ხელით. ბექა საკმაოდ შემტევი სპორტსმენია, უყვარს მას პირველ ნომრად მუშაობა და კარგად იყენებს ის მის გრძელ ხელებს და ფეხებს, კომბინაციებს აბამს ერთმანეთზე ხელიდან ფეხზე და ფეხიდან ხელზე. ეხა მარცხენა ჯებით მიაყენა ლევანმა ზიანი და რაუნდის დამთავრდა. მე მგონი ბოლო წამს ბექა მოასწროდა, არც თუ ისე ასე უნდა დარტყმა მიაყენა მეტოქეს. კი, რაუნდის არეში რაუნდის კარგად არ გამოჩნდა, მაგრამ დარტყმა იყო ბოლო მომენტში. კი, რაუნდის საწესი ლევანისკენ იყო. თუმცა ბექამ შეძლო და ეს ოპერატესობა მის მხარეს გადაიყვანა რაუნდის ბოლოსკენ. ჯერ და შემდეგ თავად გადავიდა შეტევაზე.
ხედავთ ბექას ტექნიკა უფრო ისე ვთქვათ დახვეწილია და კომბინირებულია ხელს და ფეხს აყოლებს ერთმანეთს რაც ძალიან მნიშვნელოვანია როდესაც შენ გინდა ვთქვათ შენი ფეხის დარტყმის შენი ღვა ან პირიქით ანუ მეტოქს მოსატყუებლად აუცილებელია რომ მაქსიმალურად მრავალფეროვანი იყოს შენი არსენალი მარტივად წასაკითხი არ გახდეს მე შენი მოძრაობა შენი რომელიმე გადაწყვეტილება საინტერესო ხალხია. ბრძოლა, რომელიც მეორე რაუნდამდე მივიდა, ამით უკვე გამორჩეულია, ესე შეგვიძლია. თქვაც მეორე რაუნდიც დაიწყო და ნახოთ, როგორ დაიწყება და როგორ გამიმართება მეორე რაუნდი. შეიძლება თუ არა ლევანი იმ პირველ რაუნდის ბოლო წუთზე გატარებული დარტყმის უკან მიბრუნებას და ოპერატესობის კლავ თავის ხელს ჩარდებას. იწყება მეორე რაუნდი. მეორე რაუნდის დაწყება ყოველთვის საინტერესოა, რადგან ჩვენ კარგად შეგვიძლია დავინახოთ რა მითები მისცეს კუთხე მებრძოლებს და რამდენად შეძლებს თქვათ მებრძოლი პირველ რაუნდის შემდეგ ამ თავის შეცნობის გამოსწორებას და ოპერატორების მოყვებას. ჩვენ ხა დავინახეთ, რომ ლევანი კარგად შეხვდა, ეხაც ძლიერი დარტყმა მიაყენა ხელებით, აგრესიულად დაიწყო ხო თავი რაუნდი, როგორც პირველ რაუნდი ისე განახდა, ისე დაიწყო მეორეც ლევანის შეტევებით. მთავარია ლევანს ენერგია ეყოს ამ მთელი რაუნდის განმავლობაში, რომ რინგის ცენტრი დაიკავოს. მისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ეს, იმიტომ რომ როგორც კი ნაკეთებს ნატურს, ბევრად მეც მოძრაობს, ბევრად დიდ ენერგიას ხარჯავს ასე დროს და ამიტომ ცენტრის დაკავება კი და თან ის მომენტი არის რომ როდესაც ლევანი ნაბიჯს აკეთებს უკან მის ყველა ნაბიჯი უკან გადმოდგმულ ნაბიჯზე მოყვება ბექას დარტყმა ფეხებით და უკვე აბამს ამას ხელებზე აკაც საკმაოდ ძლიერი დარტყმა მიაყენეს ერთმანეთს მუხლი შეძლოს აკის არეში ალბათ უფრო კლინჩი იყო ეს მუხლი და აი შეიძლება ითქვას რომ ზღვარზე იყო დარღვევის რა ლევანი უკვე აი მარჯვენა ხელი მოძებნა გასაღები ხო მეოთხედ გაუტარა მეორე რაუნდში პირველ რაუნდში 1-2 ჯერ შეძლოდა ეს მოსინჯა აშკარა რომ გამზადებულია მეორე უკვე მეორე გავიდა მომზადებული აქვს ეს დარტყმა ხოლო ბექას ალბათ უფრო ჭირდება ახლა სიტუაციის განულება და თქვათ ახლიდან უპირატესობის მოპოვება, ცენტრის რიგის დაკავება, პლუს ამას რატომღაც ახლა აღარ იყენებს ბექა ფეხების დარტყმებს. მას ეს ძალიან კარგად გამოდიოდა პირველ რაუნდის ბოლოსკენ. ფეხების დარტყმები შეიძლება ითქვას, რომ მისი ძლიერი მხარეა, განსაკუთრებით მუხლით კარგად მუშაობს კლინჩში. და ის პერიოდი რაც აქვს წესების მიხედვით 5 წამი, უნდა გამოიყენოს ამისთვის და მუხლებს უნდა ემუშაოს. ჩვენ ხავ ხედავთ რომ ლევანის ხელით ლევანი მე მგონი მცირე ოპერაციებს ფლობს ხო მთელი ბრძოლის განმავლობაში იმიტომ რომ ყველა ის მძიმე დარტყმა რომელიც მიაყენა მარჯვენა ხელით ხო განხორციელებული დამუშავებული აქვს აშკარად და გამზადებული ქონდა ამ უწინააღმდეგისთვის ეს ჩანს კარგად მარჯვენა ხელით ახვედრებს თუმცა ლევანი როგორც დაიღალა დაიწყო ამ ტაქტიკით ბრძოლა კი ლევანი მეორე რაუნდის ბოლოსკენ ცოტა დაიღალა და ბექა ცდილობს უპირატესობის მოპოვებას, თუმცა ლევანი გამოსული მებრძოლია და ამ ყველაფერს კარგად აკონტროლებს. დარჩენილია სულ რაღაც 5 წამი, არა, უფრო ნაკლები. შეიძლება ითქვას, რომ ძალიან საინტერესო განვითარდა მეორე რაუნდში. ლევანი მეორე რაუნდი მოიგო, თუმცა პირველი რაუნდი ალბათ უფრო მე უფრო ნიჩის მომხრე ვიქნებოდი, ხო, მეორე რაუნდში. პირველ რაუნდში არ ყოფილა არც ერთის მხარეს იმხელა უპირატესობა, რომ აი ესე გადაჭრი თქვა, შეიძლება გეთქვას, ხო. ხო, შეიძლება რომელიმე მეტი ყოლა დააგროვო, მაგრამ ჩვენგან ცოტა არასწორი იქნება. მეორე რაუნდში ალბათ ამაც შეგვიძლია თქვა, რომ ლევანი ფლობდა უპირატესობას. კი, ის ძლიერ დარტყმა მიაყენა მარჯვენა კლოსში. ბექამ უნდა იჩქაროს და მაქსიმალურად გამოიყენოს. ბექა საშკარად შეცვლილი აქვს რაღაც თავის ტაქტიკაში, იმიტომ რომ ასე თუ გაგრძელდა ბრძოლა, როგორც მეორე რაუნდში ის წააგებს. მის მიერ შესრულებულ ფეხის დარტყმებს ლევანი ასე თუ ისე მარტივად უმკლავდება და სერიოზული ზიანის მომტანი მისთვის არ არის და თავად ახერხებს
სახის არეში საკმაოდ ძლიერი დარტყმების მიყენებას, რაც დროულად ახერხებს ლევანი სწორ დროს დისტანციის შემცირებას და ამით ანეიტრალებს ბექას ფეხების დარტყმებს. თუ ის დაუდგება, თუ ლევანი დაუდგება ბექას დარტყმის პოზიციაზე, ყოველთვის ძლიერი დარტყმის მაჩვენებელი არის ბექა და ძალიან გაუჭირდება ლევანს. როგორც ჩანს, ლევანს კარგად ყავდა შესწავლილი ბექა და ცდილობს, რომ ყოველთვის ნაბიჯი წინ იაროს, რადგან ეს დისტანცია შეამცირდეს. Ну, ეს არ არის გასაკვირი, რადგან ლევანი გამოცდილი მებრძოლია და ხოლო ბექას აუცილებლად რაღაც შეცვლა ჭირდება, თუ არ შეცვლის მეორე რაუნდი მისთვის ძალიან რთულად ჩატარდა და ნახოთ რა მითებები მისცეს კუთხეში, თან უნდა აღვნიშნოთ, რომ ბექას კუთხეში ალბათ ყველაზე წარმატებული სპორტსმენია დავით ქირია. ეს არის ყო ნოკდაუნი. უბრალოდ ფეხი დაუცდა ლევანს. იდა ლევანი ცოტა დაღლილია. ხო, ლევანის ეთყობა, რომ მეორე რაუნდში ბევრი ენერგია დატოვა და მიდის, როგორ ესე ვთქვათ, ნამდვილი ჩხუბი. ეს არის ალბათ ბექასთვის გარდამტეხი მომენტი, რადგან მეორე რაუნდში ის ტაქტიკა, რაც მას ჰქონდა, არ გამართდა და ეხლა ბექა ცდილობს, რომ თავისი ფიზიკური მონაცემები და გამომდინარე რთულ მდგომარეობაშია. ამას თქვის საშუალებას არ აძლევს. ლევანი ფეხი გაატარა, თავში და ცოტა შებარბას და კიდეც. ძალიან ძიმე დარტყმა მიიღო, ძალიან ძიმე დარტყმა და ხედავთ ფიზიკურად დაღლილია და თან დარტყმასაც ატარებს უკვე. კი, თამამ შეიძლება ითქვას, რომ ბექა მოახერხა ბრძოლის გადატეხა. ესე ლევანი დიდი ხანი ვეღარ გაძლებს. კი. კი, უჭირს ძალიან ძლიერი დარტყმა მუხლით და ერთამდენეც დაიცა. ნოკდაუნს უთვლის ლევანს მსაჯი ულამაზეს დარტყმით მუხლით, ნახტომი მუხლით გაუშვა ლევანი ნოკდაუნში. თუმცა არნებდება, მაგრამ წარმოუდგენელია ახლა მისი მხრიდან აბრძოლის გაგზელება. ლევანი არ დანებდება, ის სულით მებრძოლია, თუმცა ხედავთ, რომ მას ძალიან უჭირს ფეხი დარტყმას აყენებს, თუმცა რა უნდა მოხდეს, ახლა სასწაულიც ვეღარ გადაარჩენს, მე მგონი. ლევანს საკმაოდ მძიმე სიტუაციაშია. ბექა არ უნდა მიცეს ამოსუნთქვის საშუალება და რაც შეიძლება ძლიერად და სწრაფად მას შეუტიოს და ეს უპირატესობა, რაც მან მოიპოვა მესამე რაუნდში, უნდა განავრცელოს და მიიყვანოს საქმე. ბექა არაძლევს ამოსუნთქვის საშუალებას, აყენებს საკმაოდ მძიმე დარტყმებს მუხლით. დავიდა ძალიან კარგად. თუმცა ჩვენ ხედავთ, ხო, ლევანის მებრძოლს უსდა, ხედავთ იმის და მივხედავთ, რომ ძიმე მდგომარეობაში არც ცოცხალი თავი არ გადის. არც გადის და წინ უტევს, წინ ნაკეთებს ნაბიჯს და საჯმა მე მგონი გააჩერა. თუმცა ლევანის გუნდი უკმაყოფილოა ამ გადაწყვეტილებით. არ არის გაჩერებული, გრძელდება, აპირებდა როგორც ჩანს და ალბათ ამ სიტუაციაში უმჯობესი იქნება, თუ ცა ბექას რომ მოგებულია ქეშოლა, თუ ცოლა შეჭერდება, ეს ჩემი აზრია, იმიტომ რომ ძალიან ძიმე შედეგამდე შეიძლება მივიდეს, თუმცა არა. ძალიან კარგი რომ ასე დამთავრდა. ძალიან რთული პერიოდის, რთული მესამე რაუნდს გაატარა მოუწია ლევანს. ზედმეტად რთული, მე მგონია ძალიან არასასიამოვნო, საკმაოდ ძიმე დარტყმები მიიღო და ძალიან ძიმე დარტყმები. ყოველი წამოწყების შემდეგ ბექა ახერხებდა ან ხელით ან მუხლით საკმაოდ არასასიამოვნო დარტყმების მიყენებას. ეს ბრძოლა მოგებული აქვს, თამამ შეიძლება ამის თქმა. ბექა 18 წლის სპორტსმენს, კი ბატონო, კი და ეს გარეშეა, ხარაფის დაგვანახა, ლევანი დაგვანახა, რამდენად მებრძოლის სულის პატრონია ეს და იმის გამო ხედავთ, რომ ფეხებს ძირში დგას, ეს სწორად აღნიშნეს. აპოდისმენტები ამდოთ ამისთვის. მაინც მიდიოდა, მაინც აღძერებდა ბრძოლას. ბოლომდე შეინარჩუნა, ასე ვთქვათ, ენერგია, რომ ფეხზე მაინც ამომდგარიყო, ბოლომდეცა პატივი მაყურებელს და მის გულშემატკივარს და არ დანებდა, მანამ სანამ
არ დასრულდა ბრძოლა. ბრძოლა ასე რომ აღინიშნოს, რა აღინიშნოს ბექას მებრძოლის IQ, რადგან მეორე რაუნდი მან დაშკარად დათმო და მესამე რაუნდში შეძლო. თუმცა დაღალა ძალიან კარგად. კი, მესამე რაუნდში შეძლო მობილიზება განახორციელა თავისთავად და ესე იგი გადატეხა ბრძოლა, გადატეხა თამამად შეიძლება ითქვას. და ზოგადად მესამე რაუნდში მოპოვებული ოპერაციებით ფიქრობ საჯების გაწყვეტილებით ბექამ ეს ბრძოლა გამარჯვებით დაასრულა. 100 წლიან ამდენი ხანი არ ვიცი, მაგრამ ფაქტია, რომ ბექას მოგებული აქვს. სხვა გადაწყვეტილება უბრალოდ შეუძლებელია, რომ იყოს ამ ორდაბრძოლის შემდეგ. აი დავით ქირია, ჩვენი სახელოვანი კიბოქსერი, მებრძოლი, რომელსაც ჩვენი ქვეყნის სახელი ხშირად გააქვს საერთაშორისო ასპარეზზე წარმატებით. მიულოდი ქვას მის მოსწავლის გამარჯვება. ნიტულიან საჯები საინტერესოა, რა გადაწყვეტილებას გამოიტანენ, თუმცა მე დარწმუნებული ვარ, ბექა გაბისონიამ ამ შემთხვევაში გამარჯვება მოიპოვა ქულების უმეტესობით. პირველი რაუნდი ვთქვათ დამთავრდა ნიჩით, მეორე რაუნდი მესამე რაუნდი ბექამ აშკარად გაიმარჯვა, ყველა უმეტესობის ხაზი გადაუსვა ბექამ. საშტა გადაწყვეტება გაიღო ორი ხმის ერთმაზე. ერთ ხმა მიიღო ლევან ცხადაიამ და ორი ხმით საშტა გადაწყვეტილებით გაიმარჯვა ბექა გაბისონიამ. ბექა გაბისონიას მეორე გამარჯობა. დარწმუნებული ვარ, ეს მებრძოლი გააგრძელებს ასპარეზობას აქტიურ სპორტში. ძალიან პერსპექტიულია და უსურვებს მას წარმატება. 18-19 წლისაა. სუსტად ისე რაც ვამბობდი, რომ ტექნიკურად დიდი არსენალი აქვს მას და იმასაც ხედავთ, რომ მებრძოლის ინტელექტით საკმაოდ მაღაზი აქვს. მეორე რაუნდი და მეორე რაუნდში მარცხის მიუხედავად მესამეში შეძლო გამოსვლა. ბატონ აშაჭურაძეს, რადგან ყოველივე ეს მისი დამსახურებაა და რომ არა მისი და უღალავის რომა აქ მე ვერ ვიდგებოდი. და უდიდესი მადლობა ამ ხალხს, ვინც ეს მოაწყობა, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ შანს გვაძლევენ ჩვენი ძალა გამოვავლინოთ რინგზე. ასეც რო ყოველი შეჯიბრისთვის უდიდესი მადლობა. მადლობა შენ, ბექა გაბისონია. გადავდივართ ჩვენ ნელ-ნელა მეხუთე ორთაბრძოლაზე. ერთჯერობით ყველა წვილი ახერხებს ჩვენს გაოცებას, მაყურებლის გაოცებას და სანახაობრივი კუთხით ძალიან კარგი ორთაბრძოლებია, კი? დენის ფერაშენკო უკრაინიდან და გოგა გოგაშვილი საქართველოდან. ორი ეს სპორტსმენები წარდგებიან ძალიან მალე ჩვენს წინაშე, 25 წლის უკრაინელი და 29 წლის ქართველი 75 კილოგრამ წონით კატეგორიაში.